დღემშვიდობისა ძვირფასო მეათე კლასელებო. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემაა ახალი დროის ქართული საისტორიო მწერლობა. შევეცდები გაგაცნოთ ის ადამიანები, რომლებმაც დიდი კვალი დატოვეს ჩვენს ისტორიაზე, ჩვენი ისტორიის შესწავლაზე და მის პოპულარიზაციაზე. ადრე ქონდა საუბრები ვახტანგ მეექვსეზე, მის რეფორმაციაზე, შემდეგ ვახუშტი ბატონიშვილზე, ახლა ცოტა აქეთ გადმოვინაცვლოთ ჩვენსკენ და მე-19 საუკუნეს მივანდოთ ჩვენი თავი. პროფესიონალ ისტორიკოსთაგან, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პირველი ქართველი იყო დიმიტრი ბაქრაძე. დიმიტრი ბაქრაძე, რომელსაც შეიძლება უწოდოთ როგორც წეღანას თქვი პირველი პროფესიონალი ისტორიკოსი. იგი ხაშფში დაიბადა უდლის ოჯახში, კარგი განათლება მიიღო და შემდეგ გაემართა სასწავლებლად სხვადასხვა სემინარიებსა თუ უმაღლეს სასწავლებლებში. რატომ მინდა მე ამ ადამიანების ღვაწლი გაგაცნოთ, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ მათი სახელი და გვარი ვიცით, მაგრამ ის დამსახურება მთლიანად, რაც მათ გააკეთეს, ჩვენთვის უმეტესწილად უცნობი არის ხოლმე. აი მე მოკლედ ჩამოგითვლით მის საქმიანობებს ყოველგვარი წლების გარეშე, თუმცა ამას ქრონოლოგიურად გავაკეთებ მე-19 საუკუნის 70-იანი წლებიდან. მან იმოგზაურა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში, აჭარა, გურია, შავშეთში. შემდეგ ილია ჭავჭავაძესთან ერთად მიიღო ძალიან აქტიური მონაწილეობა ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებაში და რაც ყველაზე საყურადღებოა 1891 წელს მისი თაოსნობით თბილისში ჩატარდა რუსეთის არქეოლოგთა მეხუთე ყრილობა, რომელმაც ოფიციალურად პირველად არქეოლოგიას ჩაუყარა ოფიციალურ არქეოლოგიას საფუძველი. თქვენთვის ცნობილია მცხეთაში სამთავროს დედათა მონასტრის არსებობა, აი მისგან მასა და ბებრის ციხეს შორის არის უზარმაზარი მინდორი, რომელსაც სამთავროს ველი ეწოდება, აი იქ დაიწყეს პირველი არქეოლოგიური გათხრები. როგორც გითხარით, ამასაც ილია ჭავჭავაძე ესწრებოდა ამას. დიმიტრი ბაქრაძის რედაქტორობით გამოვიდა უამრავი წიგნი, ნაშრომი, ივანე ბატონიშვილის კალმასობა, ვახუშტის ჩვენთვის ცნობილი საქართველოს ისტორია, ვახტანგ მეექვსის კანონთა კრებული, ქართლის ცხოვრების არაერთი ტომი, მან გამოაქვეყნა ისტორია საქართველოსი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის ნაშრომებს საქართველოსა და სომხეთის ხუროთმოძღვრული ძეგლების შესახებ. დიდუბის პანთეონშია დიმიტრი ბაქრაძე დაკრძალული და თბილისში მისი სახელობის ქუჩა არსებობს. შემდეგი მეცნიერი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, იყო ნიკო მარი. ახლა თქვენ მიხვდებით თან იცით კიდეც, რომ ნიკო მარი ეს ქართული გვარი არ არის, მაგრამ იგი მისი წინაპრები იყვნენ ჩამოსულები, შოტლანდიელია წარმოშობით, დედა ქართველი ყავდა და როგორც ამბობენ, იმ დროინდელ რუსეთის იმპერიაში არა მხოლოდ მისი მსგავსი ენათმცოდნე, ანუ პოლიგლოტი, როგორც ვამბობთ ხოლმე ჩვენ, მეორეც კი არ იყო. ამბობენ, რომ 40-ზე მეტი მკვდარი და ცოცხალი ენა, მკვდარი ენებიც იცით ალბათ, რომლებიც არის ხომ, ეს ენები იცოდა მან. მე-19-მე-20 საუკუნეთა მიჯნაზე ნიკო მარმა იმოგზაურა ქართული ხელნაწერების შესასწავლად ათონისა და სინას მთაზე, ეს ივანე ჯავახიშვილთან ერთადაც იყო ერთ-ერთ მოგზაურობაში და შეისწავლა იქ დაცული ხელნაწერები. დიდია მისი დამსახურება სამხრეთ საქართველოსა და სომხეთის ისტორიაში. იგი არის აგრეთვე ერთ-ერთი პირველი მეცნიერი არქეოლოგი და ჩვენთვის ცნობილი ის ურარტუს მეფის სარდურის წარწერა, რომელიც ყველა სახელმძღვანელოშია შეტანილი, ზუსტად მისი აღმოჩენილია ეს სოლისებური წარწერა და მისი გაშიფრულია, სადაც ერთ-ერთი პირველი მოხსენიება არის ძველი ქართული სახელმწიფო კოლხასი. კულხა თუ კოლხა. მარი ფელისიტე ბროსე. ეს უკვე ნამდვილად ფრანგია. საქართველოზე უზომოდ შეყვარებული, თეიმურაზ ბატონიშვილთან ახერხებდა იგი თავიდან მიწერ-მოწერას, არაერთი დახმარების ხელი გაუწია თეიმურაზმა, ძალიან დამეგობრდნენ, მაგრამ საბოლოოდ გადაწყვიტა მან, რომ
საქართველოში ჩამოსულიყო, შეესწავლა აქაური სიძველეები და სრულიად შემთხვევით, როგორც ამბობენ, მას ხელში ჩაუვარდა ვეფხისტყაოსანი და პირდაპირ დაავადდაო ვეფხისტყაოსნით. მისი ფრანგული თარგმანი პირველი გამოაქვეყნა და ევროპელებმა აქედან გაიცნეს ჩვენი სასიქადულო ეს ჩვენი ვეფხისტყაოსანი. 1902 წელს მისი დაბადებიდან მე-100 წლისთავი აღინიშნა და ილია ჭავჭავაძის თაოსნობით თბილისის ერთ ქუჩას მისი სახელი დაერქვა. დღესაც არსებობს მოგეხსენებათ ეს ქუჩა თბილისში. ახლა შეიძლება გაგიკვირდეთ რაღა გაცნობა უნდა ექვთიმე თაყაიშვილსო, მართალიც ბრძანდებით, მაგრამ ექვთიმე თაყაიშვილი ჩვენ მაინც ძირითადად თქვენ მაინც უცხოეთში მოღვაწეობიდან ვიცით და იმ დიდი ღვაწლით ვიცით, რომელიც ქართული სიძველეების შენახვა გადარჩენას მიუძღვნა, მთელი სიცოცხლე მიუძღვნა მან სიცოცხლის რისკად. მაგრამ მე ცოტა მის არა ემიგრაციულ ნაწილს გავუსვამ ხასტუნებას მომცემთ. განათლება თბილისსა და პეტერბურგში მიიღო. იგი არის ერთ-ერთი დამფუძნებელი საქართველოს საეგზარქოსო მუზეუმისა, რომელიც შემდეგ მუზეუმად გადაკეთდა და არის რამდენიმე არქეოლოგიური ექსპედიციები ერქვა ზოგადად სიძველის შემსწავლელ ექსპედიციებს და აი ერთ-ერთი კი არა 4-5 ასეთი ექსპედიცია აქვს ექვთიმე თაყაიშვილის ჩატარებული, უამრავი სიძველი აქვს აღმოჩენილი და თუ გახსოვთ ხელმწიფის კარის გარიგებაზე როდესაც ჰქონდა საუბარი, იქ აღნიშნე რომ ერთ-ერთ ოჯახში შემთხვევით აღმოაჩინა რომ დიასახლის ეჭირა ხელში რაღაცა ძველი ფურცლები და დაინტერესდა და აღმოჩნდა ხელმწიფის კარის გარიგების ასეთი შესანიშნავი დოკუმენტის ნაშთები. საზოგადოების წევრი რომ გავხდი, მივიხედე, შევიტყვე რომ ძვირფას ხელნაწერებს კაცი პატრონი არ ახყავს და ძალაუნებურად მოვკიდე ამას საქმეს ხელი. მერე თანდათარ გამიტაცა, შემიყვარდა და ვიწყე ზრუნვა. მათ დაღუპვისაგან გადარჩენაზე. აი ასე აღწერს ექვთიმე თავის საქმიანობას. ექვთიმე თაყაიშვილი იყო უნიჭიერესი ადამიანი. პროფესიით იგი არ იყო არც არქეოლოგი, არც ეთნოგრაფი. როგორც თვითონ აღნიშნავს, მაგრამ სიძველისადმი სიყვარულმა და გაწაფულმა, როგორც თვითონ ამბობს, ყნოსვამ და ხედვამ, აი ასეთ საქმიანობაზე მიაჯაჭვა იგი. დიდია მისი ღვაწლი, ესეც კარგად ვიცით, თბილისის უნივერსიტეტის დაარსების საქმეში და აღარაფერს ვამბობ, როგორც წეღანაც გითხარით, იმ დიდ განსაცდელსა და დიდ საქმიანობაზე, რომელიც მან გამოიჩინა საფრანგეთში ქართული სიძველეების დაცვასა და რაგასაკურიც არ უნდა იყოს გამრავლების საქმეში. მას დღეს ექვთიმე ღვთისკაცი ქვია, ეკლესიამ იგი წმინდანად შერაცხა. 2013 წელი იუნესკომ, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის კულტურის განყოფილება, მოკლედ ვთქვათ, მის წლად გამოაცხადა და იმავე წელს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით ივანე ჯავახიშვილი ეროვნულ გმირად შერაცხეს. აი ასეთი მოკლე დახასიათება ივანე ჯავახიშვილი ვთქვით თუ ექვთიმე თაყაიშვილი. ივანე ჯავახიშვილი. დიახ, ივანე ჯავახიშვილი, რომელიც არის ერთ-ერთი სვეტი ქართული განმანათლებლობისა, ქართული კულტურისა, დღეს მის სახელს ატარებს მისი დაარსებული უნივერსიტეტი და ყველაზე საყურადღებო ის არის, რომ სტუდენტობასთან ერთად, იმასთან ერთად, რომ ქართველთა სტუდენტთა წრე ჩამოაყალიბა რუსეთში, ახერხებდა და არდადეგების, ზამთრისა და ზაფხულის არდადეგების პერიოდში ჩამოდიოდა საქართველოში და კითხულობდა ლექციებს სხვადასხვა თემებზე. თან კითხულობდა ლექციებს არა ამ საქმით განებივრებულ მოსახლეობაში. ეს იყო, იცით თქვენ, მე-20 საუკუნის დასაწყისი, 10-იანი წლები, რევოლუციების,
პარტიების წლები და იგი კითხულობდა საკითხებს ისეთ თემებზე, რომ მოსახლეობის დაინტერესებას იწვევდა. პოპულარიზაციას ეწეოდა ქართული კულტურისა ივანე ჯავახიშვილი. ნუ მისი 8 წლის შესახებ არაერთი წიგნია გამოცემული, მაგრამ მაინც მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ ივანე ჯავახიშვილი დამაარსებელი უნივერსიტეტისა საბჭოთა ხელისუფლებამ დიდხანს ვერ აიტანა და 21 წლის შემდეგ, როდესაც იცით რომ ოკუპაცია მოხდა საქართველოსი, ივანე ჯავახიშვილი თავისი დაარსებული უნივერსიტეტიდან გააძევეს, ხოლო მანამდე 1921 წლის გაზაფხულზე, როდესაც რუსეთის ჯარები უტევდნენ საქართველოს თბილისს, ტაბახმელასა და კოჭორთან, ივანე ჯავახიშვილი ამ დროს რექტორი იყო და ასეთი მისთვის უჩვეულო ნაბიჯი გადადგა, როგორც მისთვის, როგორც მეცნიერისთვის, ისე როგორც რექტორისთვის და ასე თქვა, რომ მე ახლა როგორც პროფესორი და როგორც რექტორი უნდა მოგიწოდებდეთ ახალგაზრდებს სწავლისაკენ, მაგრამ მე ახლა მოგიწოდებთ ბრძოლისაკენ. აიღეთ იარაღი და წადით საბრძოლველად სამშობლოს დასაცავად. რა თქმა უნდა, ამასაც ვერ აპატიებდნენ შემდეგ შემოსული ეგრეთ წოდებული წითლები და იგი მოაშორეს საკუთარ უნივერსიტეტს, საერთოდ ჩამოაცილეს სამეცნიერო საქმიანობას, ახლა როგორ ჩამოაცილებდნენ, სახლში კი მუშაობდა, მაგრამ გააგდეს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. შემდეგ 30-იანი წლების ბოლოში მოხდა მისი აღდგენა მაინც და საბოლოოდ 1940 წელს ისევ საჯარო ლექციის კითხვისას დღევანდელი მწერალთა კავშირის შენობაში, მწერალთა სახლში, როდესაც მონღოლების შესახებ კითხულობდა ლექციას, ასე ლექციის დროს გარდაიცვალა ჩვენი დიდი ივანე ჯავახიშვილი. მისი ნეშტი დაკრძალულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში და მისი ძეგლიც იქვე არის. პატივი უნდა მივაგოთ ასეთი ადამიანების ხსოვნას. ცოტა გადმოვინაცვლოთ ახლა ჩვენსკენ და აუცილებლად ორი ისტორიკოსი უნდა დავასახელო, რომელიც დიდი ივანე ჯავახიშვილთან ერთად არიან იმ სახელმძღვანელოს ავტორები, რომლებმაც ყველაზე დიდი სიყვარული მოიპოვა საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, დღეს იმ სახელმძღვანელოს ბევრი რამ შეიძლება მოძველებულიც იყოს, მაგრამ ისეთი არაფერი, რომელიც ყურადღების ღირსად არ ღირდეს და ითვლება ყველაზე კარგ საუკეთესოდ. საზოგადოება ყოველ შემთხვევაში დღესაც ასე თვლის. ეს არის სიმონ ჯანაშია. საყურადღებო, რომ ბატონი სიმონი ხელმძღვანელობდა ზუსტად იმ არქეოლოგიურ ექსპედიციას, რომელმაც აღმოაჩინა ჩვენი დიდებული სამარხები, პიტიახშთა სამარხები არმაზის ხევში და დღეს თუ ვამაყობთ ჩვენ რაიმე ისტორიული ღირებულებით, სიმდიდრითა და სილამაზით, ჩვენს სახელმწიფო მუზეუმის ოქროს ფონდშია გამოფენილი ეს ყველაფერი. აი ასე სიმონ ჯანაშია იყო ამ საქმის ხელმძღვანელი, რომელიც კიდევ გეტყვით, რომ იმ სახელმძღვანელოს ერთ-ერთი ავტორი იყო და ბოლოს ნიკოლოზ ბერძენიშვილი, მათ შორის ყველაზე ახალგაზრდა, რომელიც 30-იან 50-იან წლებში მოღვაწეობდა, იყო აქტიური მეცნიერი, ხელმძღვანელი, სახელმწიფო მოღვაწე და ძალიან დიდი პატრიოტი. აი ამ სახელმძღვანელოს, რომელიც წეგან ვახსენე, სახელმწიფო პრემია მიენიჭა, ეგრეთ წოდებული სახელმწიფო პრემია და მე მინდა ახლა გითხრათ, რომ პედაგოგებს და ზოგადად უფროსებს ძალიან გვიყვარს ხოლმე დიდი ადამიანების გამონათქვამების დამოწმება და მათი ნააზრევის ციტირება. ახლა ეს რატომ გამახსენდა? შეიძლება იფიქროთ, რომ რა საჭირო იყო ამდენი ისტორიკოსის გაცნობა, ან რა საჭირო იყო ამდენი ყურადღების გამახვილება ისტორიაზე. პრაქტიკულად რას გვაძლევს და რას მოგვიტანს იგი. ნუ, რადგანაც გითხარით, მეც არ ვიქნები ახლა აქ უცნაური და ორ პატარა ამონარიც მოგახსენებთ. ერთი დავით გურამიშვილისა, ძალიან პოპულარულია და იცით, ყმაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავისადაო, ვინ არის სიდამოსულა, სად არის წავა სადაო. გასაგებია, ხო? ეს ესევე ეხმიანება აწმყო
შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისაო და ილია არ ვიცით სხვა როგორა ფიქრობს და ჩვენ კი ასე გვგონია რომ ერის დაცემა და გათახსირება მაშინ იწყება როცა ერი თავის და საუბედუროდ თავის ისტორიას ივიწყებს როცა კაცად არ იხსენება ის როგორც კაცად არ იხსენიება ის მაწანწალა ბოგანო ვისაც არ ახსოვს ვინ არის საიდან მოდის და სად მიდის ისე ერადად სახსენებელი არ არის იგი რომელსაც ღმერთი გასწრომია და თავისი ისტორია დავიწყებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ასე დავასრულოთ დღევანდელი გაკვეთილი პატივი უცეთ ისტორიას პატივი უცეთ იმ ადამიანებს ვინც გაგვიცოცხლა ისტორია ამით გემშვიდობებით ნახვამდის კარგად ბრძანდება